Şene bulup, artık bir tane şimdi ya da 3D bir yer yapmışım. Şene bulup, şene bulup. Çarı özü, çön esin, güvali vurdu. Rağla sen pozisyon konuda, ha? Koda, şey sen bize, deseti sakit kirliyor ama deneyim, et çoğverli, bir ağız kalli, bir ağız. Ama senin internet rolü var ama. Bir şey yok, benim interes hep sokadat konuyor. Ara, belli tema romeli saygı, az usta tayin, ara samartlayan regulasyon, erzo sakutra bir kavut halisine bulup. Ama mastan, martebaşı, Sanırım böyle adamın su samartlı bir ekstra. Mesela kutraya uçacak. Tamam, tabii şimdi narsi tari, bu şey ne olur? Mesela kutrayı suçla ve biz arağı yani. Tamam da var. Ne kadar tisari rakı. Ano, rakat sakvar adamın sekutun sakutarı sekuli. Rakat eget var. Eget iş andriye ro adamın sakutu. Uple va aşın os tavi sakli. Rugur sunda işte. Rugur sunda işte. Yani. Tavi sakutre var. Tavi sakutre var. Aşın os. Egal ya. Sakli rugur sunda işte. Tida. Sinan bir beş. Aynı uple va sokuza var. Trevandeli. Arsebuli konstrüksiyası. Sokat mardo çöntan arayız. Ano sam karoshi yari mara. Ama bir de çöntan aradonezizk egzale bayi. Sokak var. Sadrat arsebobs. Rabi ay. Ragaz tipis. Dasa şöyle bobe bir. Lomli şetan kola zararı sadece iroak. Sen tugak. Ad hektriyani ragaza. Rancho sadrat. İk ise çak sarışın. Epe gori çeyin kaki kharde bayi. Vapşe aram nar muhi git hau samas. İmdenat. İmdenat şeni tema ez. Hoda. Çöyen uyanadan sabçota kavşir şim çorub dita. Ekinan mol diyor. Egre iko sakartu olşi kovotu. Savi sak sakla adamiyana bir arkitektor simito. Gel kira odarım. Meriyas naşetan kovuya. Aram dedim doğru bu burada duket hiç sakli ayşene bilmiyor tabi üstüs. Abi ya hiç kazarian hiç sakli ikne bat olur acar bilirsin sonra bilir sakli bir olur biz hamit sağ olun şey ayşene bulu. Hayır ne şey olur biz ne var tabi ki ayşene bu da anu halkı me lider bir gidiyor oldu niyet as bilirsin centrişi. Da raga sual sadrisi de arkitektör için de bu da tim üstüs o kargi sakli ayşene bilmiyor. Mekanomit ase ayşene bulu da zorga da çöylü bu ne bir ase ayşene bulu. Marto sakartoluş kiyaram tasam karoshi raga sual sadrisi ესეთი ტიპით შემდებოდა, ანუ ადამიანები ერთმანეთში ათანხმებდნენ მაქსიმუმ რაღაც საზოგადოების წევრები. როგორი სახლები იყო მათ შორის მოსული ერთმანეთთან შეთანხმების შედეგად და ამიტომაც იყო ის მრავალფეროვნება პირობითად სხვადასხვა ქალაქები რო სხვადასხვანაირი სტილით არის აშენებული, სხვადასხვა სოფლები რო სხვადასხვანაირი იყო. ქართველობას გართმევენ თემა ერთ-ერთი არის ესეც. მოვიდნენ კომუნისტები და კომუნისტების დროს შეიძლებოდა რამდენიმენაირი სახლის აშენება სულ. ერთსართულიანი ასეთი სტალინური ისეთი სტალინური კორპუსები იყო ელიტაჟები კერძო სახლების დონეზე ვიძახი ანუ კერძო სახლების დონეზეც ყველა სახლი უნდა ყოფილიყო რაღაცნაირი სპიჩკის კაროკა ეგ გურიაში და დასავლეთში ხდება ხოლმე ძალიან თვალში ერთნაირად რაღაცნაირი ერთნაირი სახლები იყო ეგ მომენტი კომუნისტების ბრალი კომუნისტების თემაა ეს ანუ კომუნისტების თემაა როდესაც კომუნისტები შემოდიან და ამობენ რომ ასეთი ტიპის სახლები მაქედან იწყება ის შენ გაკ მე კი ოდნავ გათავისუფლდი მაგრამ სინამდვილეში ეს თემა კომუნისტების მე შემოვიდა და რა თქვა და საბჭოთა კავშირი იყო რა რამდენ იმის გამო რომ ყველა უნდა გაეთანაბრებინა შემოდგა ნორმები. რამდენ კვადრატული ვიღაცები ნორმებს ცდებოდნენ, ანუ ნორმაზე მეტი ქონდათ ეს საკუთრებოდა იმათ თუმცა ჩამოერთმიათ და იქ გაიჩნებოდა ახალი ხალხი ნორმების მიხედვით. დიდი საერთო საცხოვრებელი მოაწყვეს რა ანუ კომუნისტებმა მოაწყვეს ერთი დიდი საერთო საცხოვრებელი სადაც ყველას ერთნაირი მის ის ციხე რა რომელშიც ციხეში ყველა სტანდარტი რომ კვადრატ პატიმანზე ამდენი კვადრატული მეტრი უნდა იყოს აბაჩემ ასე იშოვა ნაკვეთი იმაში მე მგონი მუხაწყაროში და აშენა სახლი მე გაზარდეს ეს ნორმატივი რომ მეტი შეიძლებაოდ და რა უნდა ექნა ხო არ დაგა და მიაშენა რა მერე კიდე გაზარდეს ნორმატივი, ამან კიდე მიაშენა, მერე კიდე მიაშენა. ფრანკენშტეინის სახლი ხო? აქ წვანე მიშენებული, იქ ყვითელი მიშენებული, რაღაც აშენებული და რა ვიღო, რა უნდა ეკეთები ადამიანს და ეს დამრჩა, მერე კი გაყიდე სახლი და ასე დამრჩი მეხსიერებაში, რომ აი რა არადეკვატურობა იყო, ხო? თავარი ხო, ანუ ადამიანს ხო რაღაცა საჭიროება ესმის რა და თავარი შეზღუდო, ვინედან ნორმა იყო. ანუ თავარი იყო, რომ უბრალოდ საცხოვრებელი ფართი ქონოდა, რა? ანუ ადამიანს ენატრებოდა ფართი. ანუ დიდი სახლი თუ ქონდა ეს ვინედან არისო მისასალმებელი და არისო ტრენდი და მოდა, ამიტომ შესაბამისად სახლები რაღაცნაირად უნდა ყოფილიყო პატარა, ისეთი რომ არ ყვირო და ასეთი ისეთი და რასაკვირველია თავისუფლად ვერ აღშენებდი, ანუ შესაბამისად უნდა შეგეთანხმებინა ვიღაცეებთან, ანასე ანისე. რაღაც დონის სახლებზე სხვათაშორის აი სოფლებში სახლების მშენებლობა კომუნისტებიც კი ვერ აკონტროლებდნენ და თავისთვის აშენებდა ხალხი რა ანუ ჩვეულებრივად აშენებდა რაღაც მოსული იყო უბრალოდ აი ზოგადი ტრენდი არსებობდა რომ აი ასეთი აშენება შეიძლება და ისეც აშენებდა რომ ოდნავ განსხვავებული ჩუქურთმებით ამით იმით უკვე დაინტერესდებოდნენ ასეთი უკვე აღარ შეიძლება ხო და წარმოიდგინე რომ ნაცვლად დღეს უკვე საერთოდ ანუ დღეს ბენუხიძის დროს რაღაც ტიპის ამის დერეგულაცია მოხდა მაგალითად იგივე რაღაცა ჩემს პატარა ანუ ბევრად უფრო მეტი უნდა ყოფილიყო მაგრამ ისინი დადგინდა რომელიც ნებართვის გარეშე გაიცემოდა მან მაიძიხი მანდრეს და მაინც ნებართვის ნაცვლად
ერთი სარკმლის პრინციპიდან გამომდინარე შემოიღეს ის რომ მიმართავდი და თუ არაფერს არ გიპასუხებდა პრობლემა თუ არ ქონდა მოკლედ ქონდა მასეთი საშენების უფლება 60 კვადრატულამდე თუ რაღაცამდე მაგრამ ეგეც ცოტა იყო და საბოლოო ჯამში მაინც ჩვეულებრივი კერძო სახლები რაც არის იმაზეც კი ნებართვები იყო საჭირო ანუ აი ამას ვერ გავცდით ჩემი აზრით, შენებლობაში რაც არის, კორპუსებზე ხო საერთოდ ლაპარაკი არ არის. ყველა კორპუსი, რომელიც თბილისში არ მოგწონთ ხალხო, რომელიც აგერ მაგალითად მოყავთ ის რა ქვია, სპორტის სასახლის უკან. ყველა სახლი მან ნებართვიანია. არც ერთი სახლი მან არ არის უნებართო. უნებართო მან იყო. ანუ რომ მისტერიან 70-იან წლების რამწვანე იყო თბილისი და ლამაზი და ჰაიდა ვირო ეცაგა, ეგ სახლები ყველა უნებართო იყო მან. ანუ ჩვეულებრივად ხალხი, რომელსაც არ ქონდა ქარხნები გაიხსნა, ფაბრიკები გაიხსნა სტალინის და ბერიას დროს კომუნისტები რომ შემოდიან ადამიანებს იმდენი ფართი არ არის აშენებული ჩამოდის ხალხის სოფლებიდან სადაც ხონდა დასახლდეს და თვითნებურად აშენებს ასე არის აშენებული რა ვიცი კუკია საერთოდ ასე აშენებული ნახალკამ ასე აშენებული უამრავი ადგილები თბილისში რა ვიცი თბილისის ტერიტორიულად რო აიღო შეიძლება მესამედი თბილისის და ნახევარიც კი ეგრე უნებართოდ აშენებული ტერიტორიების დასახლებებიდან შედგებოდა თავის დროს ეს ახლა წარმოიდგინე თავის რა ქვია უნებართო იყო და მოგწონდა ხალხი ძახის რა кай იყო რა ლამაზი იყო და ესე შემდეგ ახლა რაც არის აშენებული ხალხს აგინებენ უნებართოთ აშენებენ სახლს ეს რა დაიწყეს გავამკაცროთ ნებართვები და ყველა ეს სახლი ასე არის აშენებული ნებართვებით ამიტომ ჩემი აზრით ახლა მე ვერავის ვერ დავარწმუნებ ამ წუთას რომ ზოგადად კორპუსები უნებართოთ შეიძლება აშენდეს ანუ აზრი არ აქვს ამაზე ლაპარაკს მაგრამ აი მინიმუმ ხო იმაზე შეიძლება საუბარი რომ კერძო სახლები უბანში სადაც კერძო დასახლება გაიცემოდეს მერიის ნებართვის გარეშე თუ მეზობლები არ დაობენ ერთმანეთში ანუ თუ კონსენსუსი მაქვს არავინ არ დაობთ ერთმანეთში სარჩელი არ არის სასამართლო შესული ზოგადად მე მიმაჩნია რომ ყველა ნებართვა ასე უნდა იყოს თუ არავინ არჩივის კაცი რაღაცას აშენებს რა გინდა ანუ რავი ხორ ანგრევს ან რავი ხორ კლავს ვიღაცას რაღაცას აშენებს კაცი ისე აშენებს რომ არავინ არ უჩივის სანამ არავინ არ უჩივის საერთოდ ატომიტი ხარ ამ კაცის საქმიანობაში მაგრამ მის მისტროის კორპუსებთან დაკავშირებით ამ წუთას რთულად ასახსნელია. კერძო სახლებთან დაკავშირებით ეს ხო სულ ტრადიციულად ასე იყო, თუ რამე არის ქართველობა, ქართველების წარწერა. ეს ნარატივს რომ მივყვეთ, რა როდის იყო ქართველი კაცი, სახს არ აღშენებდა და მოდიოდა ვინმე მეზობელი ან თავრობა ან რაღაცა და ეუბნებოდა რომ მერიის ნებართვის გარეშე სახლი არ უნდა აშენო. ანუ ეს ნარატივი უნდა მოვიშოროთ და პირველი ნაბიჯი უნდა გადავდგათ რომ კერძო სახლები სადაც არ შეიძლება გაზომო ეს იმით რომ 10 მეტრზე მაღალი არ იყოს. არ შეიძლება სულელურია ეს კრიტერიუმი, მაგრამ გასაგები რომ იყოს რაზე ლაპარაკობ. თავისთვის აღშენებს კაცსა. კაცი აღშენებს თავისთვის სახლს. თავარი არის არა ის რომ მოწონდეს ქალაქის მერიის შენობაში იმ პერიოდში არჩევნების შედეგად მისულ ხალხს. არამედ თავარი აინტერესებს იმ ხალხს რომელიც ამ ტერიტორიაზე ცხოვრობს. მის სამეზობლოს. თუ სამეზობლო არ უჩივის რავი, ეს კაცი ცენტრალიზაციის რაღაც ელემენტია. კი, კი. ხო, ჩემი აზრით ეს ერთადერთი წესრიგია, რა წესრიგიც. მე მაჩნია რომ რაღაც პონჩი ჩვენ ახეთკენ უნდა ვიმოძრაოთ, რომ შერებლობა თანხდებოდეს არა მერიაში, არამედ უბანში. და შესაბამისად ამით აიცილებ ამ რაღაცა. წარმოიდგინე დღეს სამლეში ეს ის გაუმარტივეს საქმე რა. უბანში რომ საქმეს მოგვარებ არ გინდა საქმეს აგვარებ მერიაში. მერიას უჩივი სასამართლოში, სასამართლო მერიასთან დაალაგებულია იმის შენებლობის ნებართვა, თუ გაცემულია უბას უზღუდავს შენადგილეში რა უფლებას. იმიტომ რომ მერია გაძლევს იმის ნებართვას. ეს ფაქტი არ არის მაგის განცდა, რომ ახლა მოხო შეგდგავს ხოლმე ყოველნი არის. პრობლემა რაღაც მერიასთან ურთიერთობენ ისე რომ რა ერთმანეთთან არ ურთიერთობენ ზუსტად. იმიტომ რომ მარტივია მერიასთან მომენტ, რაღაც ხალხსაზრის სიტუაციის დაალაგება ვიდრე უბანში. უბანში რომ მიხვიდე და ელაპარაკო პერსონალიზებულია რა ეხლა მეზობელთან რაღაცა უნდა მიხვიდე და ადამიანს უნდა დაელაპარაკო და რაღაცა სხვა ის არის სხვა გამბედაობა და ისე სხვა უნარები გაქვს შენ გაქვს უნარები მერიასთან როგორ დაალაგო თორე ეს უნარი სხვა უნარია კიდე მეზობელთან ურთიერთობა უნდა ქონდეს ისე უცხო ადამიანი უცხო თავი ეს მეზობელი არ არის თავი მერიაა ესმის და ანუ შენ იდეაში ხვდები ახლა რომ ვისთან დაალაგო ახლა მეზობლებთან დაალაგო მერიასთან დაალაგო ორივე ერთად ხარჯია რომელია თავი თავი მერიაა არა, ვი თან თო იცლება ეს ისე თან ახლა სადაც სახლებს აშენებენ, კერძო სახლებს კიდე გასაგებია, რომ თუ ქალაქებში იცლება ადამიანის ურთიერთობები რა. მე მახსოვს აი პლატოს რო ცხოვრობდით. არის მეზობელი ხინკლის გაკეთებას რა დააპირებდა, თელი რა თელი კორპუსი ხინკლში ჩართული იყო რა, პროცესი მიდიოდა, ვიღაცა რაღაცას ხორცი მოქონდა, ვიღაც რა და ეხლა მეზობელთან ამეთი რაღაც იყო და კარები არ გამიხვდა. ანუ მივხვდი რომ არავის არ მიცნობ თელ ჩემ კარგოში, ვიღაცას მე მესამე, მაგრამ სახელის კი არ ვიცი ჩემი მეზობლების.
რა და იცლება და მათ შორის ამის როლია რომ რაღაც მომენტში მეზობლები აღარ ჭირდება ანუ ისე გაკაცობილი რომ ყველა ყველა სფეროში სახელმწიფო ჩაერია ну არაფერს აღარ ჭირდება ეს მეზობლები მე მგონი ხელოვნური და აი ხოცნაცური დაყოფის ამბავი გონია მე ეს რა რაღაც კონჩი ერ ხვარი რაღაცა ქართველები ეთნიკური დაყოფა რა ქართველები სომხები აზერბაიჯანელები ეგრე დაიყო კიდე ანუ რაც მოახერხეს ამ ხოცნაცურმა ომმა ეს ეთნოსად დაყო რაღაცნაირად ხოცებად და ნაცებად ანუ იმდენი ხანია ეს გესმის რა იმდენი ხანია რომ ჩაგიჯდა რა რაღაც კონჩი და სუ ბძოლაა და აი აღარ გინდა რა ურთიერთობა საყოველთაო ბძოლაა გაჩაღებული ყველა ყველა წინააღმდეგ არ გინდა რა ეს ურთიერთობები უფრო სხვა არის სხვა სტიმულზე დგები მე ამ პოლიტიკურ სიტუაციასაც ვაბრალებ მაგას ხო არის კაი